გაბედებ, ჩაყავი ყუთში და რაც შიგნით აღხდება შენია. რა ქვია? მარიამ. შეიძლება შიგნით ძალიან ცუდი რამე იყოს, ან ძალიან კარგი. მაშინ ბარემ ჩაყავი ხელი შიგნით. აუ, ცუდია. აა, ყვარწია. ყვარწია? ეი, ესეთი კიდე გვაქვს? ხო, გამიყავი, გემუდარები რა, გამიყავი ხო. რა ქვია? სათოლე. გაბედავ? ხოლმე ფრთხილად იყავი. წეღან ძლივს დავაწმარეთ. ქოქოსია. კი, ქოქოსია. აი ეს ქოქოსი ვიტამინებით გაჯერებული შენია. რა ქვია? ბარბარე. გაინტერესებს რადიოს შიგნით? კი. ბარემ ჩაყავი და დაიგებ. არა, ცოცხალი არ არის. მართალია, არა ცოცხალი. ყუთია. აბა ერთი 22 გრადუსიდან რა შეიძლება იყოს ყუთი, რომელიც სავსეა? არ ვიცი. არა, მე არ ვიცი, ყუთი არის მძიმე. შეიძლება შოკოლადებით გავსებული ყუთი არ გინახავს, მაგრამ მე შენ გაჩუქებ გამბედაობისთვის ერთ ყუთ ბარემის შოკოლადის ბათქს. მადლობა. რა ქვია? გიორგი. შიგნით შეიძლება ძალიან კარგი ან ძალიან ცუდი რამე იყოს და მაინც გაბედავ? კი. და არასასიამოვნო შეიძლება იყოს. ყურდებია? ზუსტად თუ გამოიცნობ რამდენი თეთრია, მთლიანად გაჩუქებ. კარგი. ეს არის 20. ესეც 20-იანია. ორი 20-იანი. დავა. კარგი, აბა დავითვალოთ და ვნახოთ რამდენი ლარია. 2 და 20. მინდება შენ ეს 2 და 20. წადი ნახე, მიყიდე იქ. რა ქვია? ბარბარე. რა არის აბა? ეს არის ფული. რამდენი ლარიანი გონია? 10 მგონია. არასწორია. გამოიცნო კიდე? კი. 5. არასწორია. 50. მართალია! ტაში, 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 ტაში. გამბედაობისთვის აი ეს 50 ლარიანი შენია. შევა? შევა. რა ქვია? ლუკა. გამბედავ რომ შიგნით ხელი ჩაყო? ავბედავ. ეს არის შოკოლადის ბარი. რომელი შოკოლადის ბარი? აი შენ ეს რომელი იქნება 22 გრადუსში? რავი ბარები. მართალია, ყოჩაღ. გამბედაობისთვის მე შენ გჩუქნი ბარემის შოკოლადის ბატონს. მადლობა დიდი.